მომილოცავს დღეს რა მარტია და უნდა შეგაძახოთ. ხომ არ გეხნებოდეთ რაიმე სურვილები ჩვენი მსმენელებისათვის? თხოვთ. სურვილები როგორ არა? სათქმელი ალბათ ძალიან ბევრ ხალხს აქვს. რაც შეეხება 8 მარტს, პირადად მე ამ დღეს ყოველთვის უსიამოვნო შეგრძნება მაქვს. გმადლობთ ხალბატონო. მამაკაცებისათვის ქალების მიმართ დამოკიდებულება ყოველთვის სარვამართო უნდა იყოს. გმადლობთ ხალბატონო. არა, გმადლობთ. მე ჯერ არ დამთავრებია. ძვირფასო მამაკაცებო, როცა შეხედა თქვენი მეუღლის დაღლილ და დანაოჭებულ სახეს, ნუ დაგავიწყდებათ, რომ ეს ის გოგონაა, რომლისათვისაც თქვენ წინათ ღამეები გითენებიათ, ზოგს ლექსებიც გიწერიათ. იქნებ უნიჭოთ, მაგრამ გულწრფელად და ზოგჯერ ღამით გიტირიათ კიდეც. სიცოცხლის გახანგრძლივების პრობლემებზე დრო მუშაობთ, სიყვარულის გახანგრძლივებაზედაც იზრუნეთ ცოტა, თორემ უსიყვარულო ხომ გახსოვთ? უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე, არც უკვდავება არ არსებობს უსიყვარულო. იცით? ყოველი ჩვენგანი, ყოველი ადამიანი, რომ ფიქრობდეს სწორედ მიზეზებზე, რომელიც